ევროპის დღეებთან დაკავშირებით გორში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიისა და გორის მერიის ორგანიზებით სპორტული აქტივობები გაიმართა. კონკრეტულად მოიწყო გარბენი და საფეხბურთო მატჩი. მონაწილეობას იღებდნენ სხვადასხვა ასაკის მოქალაქეები, ისინი დაჯილდოვდნენ თასებითა და მედლებით. გამარჯვებულები გამოვლინდნენ ბავშვებში, ქალებსა და კაცებში. დღეს არის ევროპის დღე და ჩვენ ვართ გორში ევროპის გაერთიანებული სადამკვირვებლო მისიიდან, რომელიც აქ არის 16 წელია. ჩვენ აქ ყოფნით გორში მხარს ვუჭერთ ხალხს, რომელიც ცხოვრობს კონფლიქტის ზონაში არსებულ სოფლებში. ჩვენ გვინდა შევკრიბოთ ხალხი, აღვნიშნოთ ევროპული გაერთიანება და ჩვენ ასევე გვინდა აღვნიშნოთ ჯანსაღი ცხოვრება, ფიტნესი და გავატაროთ კარგი დრო. ეს არის ჩვენი პირველი ვიზიტი ამ ქალაქში. ჩვენ შევუერთდით ამ გარბენს და მე ვფიქრობ, რომ კარგია ეს ტურნირი. ანუ ესეთ გარბენში პირველად მივიღე მონაწილეობა და მსგავსი ღონისძიებები რატომ არის მნიშვნელოვანი? ჯანსაღ ცხოვრებას ვუყევთ. Just remember to go through.